ზამთრის ვირუსების სეზონის დასრულების მიუხედავად საქართველოში გრიპის შემთხვევები ხშირია. ქვეყანაში ბედა ატიპის გრიპის ვირუსი ცირკულირებს. იეშვილის კლინიკის სამედიცინო დირექტორის განცხადებით, წელს პირველი შემთხვევაა, როდესაც ვირუსის სხვადასხვა შტამი ივნისში ფიქსირდება. ივანე ჩხაიძის განმარტებით, ასევე მაღალია ყივანახვალ შემთხვევები ბავშვებში. ექიმების რეკომენდაციაა, მოერიდონ საზოგადოებრივი თავშეყრის ადგილებს, ხშირად დაიბანონ ხელები და გაანიავონ ოთახები. Сезонური პერიოდი არის გახანძლივებული. როცა სეზონზე ვსაუბრობთ, ჩვენ ხედველობაში გვაქვს ნოემბერში ამ შემთხვევების დაწყება და მარტის ბოლო აპრილამდე მაქსიმუმ გრიპის და სხვა მწვავე რესპირაციული ვირუსული ინფექციების აქტიურობის პერიოდი. ესე არის საქართველოს სტატისტიკა. თუმცა ახლა მაისშიც და რაც კიდევ უფრო უჩვეულოა, ივნისშიც გვაქვს გრიპის შემთხვევები, რაც იმას ნიშნავს, რომ ჯერჯერობით მომართვიანობაც კლინიკებში მაღალია. მომართვიანობა პირველად ჯანდაცვის სკოლის დაწესებულებებში მაღალია და მომართვიანობის უკან დგას უჩვეულო ვირუსები, არა რინოვირუსი, რომელიც რა თქმა უნდა ახლა ყველაზე მეტია გაციების გამომწვევი ვირუსი, ესეც უნდა იყოს, მაგრამ გრიპის ვირუსის არსებობა არის უჩვეულო და რა თქმა უნდა ამის უკან დგას პანდემია, ამის უკან დგას ის ორწლიანი შეზღუდვები, რომელმაც მკვეთრად შეამცირა გრიპით ინფიცირების რაოდენობა, ძალიან დიდი მოსახლეობის ფენა დარჩა გრიპის საწინააღმდეგო იმუნიტეტის გარეშე, იმიტომ რომ არ ქონიათ კონტაქტი ამ პერიოდის განმავლობაში, სათქო უნდა პირველ რიგში ბავშვებსაც ეხება, ამან გამოიწვია გარკვეული გახანგძლივება და რა თქმა უნდა იმედი გვაქვს, რომ შესაძლებელი 2025 წლიდან ეს სტატისტიკა და ეს დინამიკა დაუბრუნდეს სტანდარტულ მაჩვენებელს, როდესაც ივნისში ჩვენ არ ვილაპარაკებთ გრიპის შემთხვევებზე და თუ ზამთრის პერიოდში უპირატესი იყო ატიპის გრიპის ვირუსი, მარტი-აპრილის განმავლობაში და მაისის დასაწყისში ბ-ტიპის ვირუსი პრევალირებდა, მხოლოდ და ატიპის ვირუსი საერთოდ არ იყო. ეხლა როგორცაა ისე ბ-ტიპის ვირუსი აღინიშნება, ასე რომ გრიპის ვირუსების მხრიდანაც ესეთი უჩვეულო დინამიკაა, რაც ალბათ უნდა იყოს ახსნილი ისე და ისე პანდემიის ზეგავლენა. კიდევ ერთი თავისებურება, რაც წლევანდელ წელს 2021 წელს აქვს, არის და ესეც ძალიან მნიშვნელოვანია, სასუნ სისტემის წვავი ავადობის თვალსაზრისით ყივანახვალ შემთხვევების მკვეთრი მატება. თუ 2023 წელს სულ 117 შემთხვევა იყო ყივანახვალი მთელი წლის განმავლობაში, 11 ივნისისთვის 697 შემთხვევა გვაქვს ყივანახვალი.